დავიწყე ქრის დას ვიკითხები. ნახოთ ვინ ვარ. რა პატარა ვარ? სულიერი ვარ? არა, სულიერი არ ხარ. ცოცხალი არსება ვარ? კი. მშვენიერი. ცოცხალი ვარ? არა, ადამიანი ვარ? არა. ესე იგი ცოცხალი არ ვარ. არა. ტექნიკა ვარ? არა. ცხოველი ვარ. კი. კი. შენი გონება ყოველთვის ცხოველებისკენ მიდის. არა. დიახ. არა. არა, არ ვარ ცხოველი. აბა რა ვარ? არ არის ცხოველი, არ არის ეგ. სათამაშო ვარ? არა, სათამაშო არ ხარ. ქვეწარმავალი ვარ? არა. დიდები ხმარობენ ამ ნივთს, რაც მე ვარ. არა, კიც და არაც. კიც და არაც? ჩემი აზრით დიდებიც ხმარობენ. მოკლედ, მეტმინისემოს მე არ მოხსენ. დიდებიც ხმარობენ კი. ძალიან ბევრითა. ფრინველი ვარ? კი. სოფლიოში ცნობილი ვარ? სოფლიოში არა. სინდიოფალა ვარ? არა, სინდიოფალა არ ხარ. კარგი, მაშინ კითხვას დავსვავ. შენ უკვე თქვი. ეგ ვიხუმრე, რა სინდიოფალა ვარ? არ მაინტერესებს. საქართველოში ცნობილი ნივთი ვარ? კი. ძალიან ცნობილი ვარ? ორი კითხვა არის ეგ, ქრისტინე. არა, მე მაინც ჩემი ვეცადე რა, იქ გეთქვა კი. აი მსგავს ნივთებში ყველაზე ცნობილი ხარ საქართველოში. ყველაზე ყველაზე მაგარი. და საუკეთესო, შორის საუკეთესო. მაგრამ რა ვარ მითხარი? არა, სიმაღლეში დიდი ვარ? არა. კარგი. უფრო მეტად ბავშვები ხმარობენ ამ ნივთს? დიახ, ყანჩა ვარ? არა. რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან ახლოს ხარ. სათამაშო არ ვარ და საბავშვო ვარ. საბავშვო რა არის? არ ვიცი. სასაჩუქრი საბავშვო ყუთი ვარ? არა, ყუთი არ ხარ. ჩემი კითხვა არის შემდეგში. ფრენა შემიძლია? ისე რა. ქათამი ვარ? ქათამი ვარ? არა, მე თვითონ არ ვარ ქათამი, მაგრამ ქათამი ვარ? ხო, ქათამი ხარ. ეს რანაირი ქათამია, კრისტინე? ფუსკვერცხი როგორ ვერ გამოიცანე? რა მხელო როგორც რა მივდიოდი. ამაზე უარი რომ მითხარი, უკვე მივხვდი რომ ან ქექე ვიქნებოდი ან ბუსკვერცხი. მოკლედ, ვერასდროს ვერ მომიგებს კრისტინე.